ახალგაზრდობაში ნიჩი მიეკუთვნებოდა შეიძლება ითქვას ერთგვარ გერმანელ პატრიოტთა რიცხვს. მაგრამ ეს მალე შეიცვალა, ეს იცვლება მაშინ, როდესაც პრუსიასა და პრუსიას, რომელიც იბრძვის გერმანიის გაერთიანებისათვის და საფრანგეთს შორის 1870 წელს დაიწყო ომი, რომელიც პრუსიის გამარჯვებით და შემდგომში გერმანიის იმპერიის შექმნით დასრულდა. აი ამ დროს და ნიჩე მოხალისედ იყო მონაწილეობდა ამ ომში, როგორც სანიტარი. არსებობს ფოტოები ნიჩესი, რომელიც სამხედრო ფორმაშია ჩაცმული და ერთ-ერთ ფოტოზე მას ხმალიც კი უჭირავს. ეს ფოტო არის გადაღებული მისი სამხედრო სამსახურის დროს, სტუდენტობის პერიოდში ჯერ კიდევ, როდესაც ის არტილერისტად ირიცხებოდა. ეს განწყობა, ვთქვათ, იგივე ეს ფოტოზე სამხედრო მონდირით ყოფნა, ან ვთქვათ, ხმლით ხელში, ეს მოდის მისი ადრეული პერიოდიდან, როდესაც ამ დროს ფაქტობრივად გერმანია, როგორც ასეთი სახელმწიფო არ არსებობს, ის დაყოფილია, დაქუცმაცებულია მრავალ პატარა სამეფო სამთავროებად და 1871 წელს ეს პროცესი სრულდება პრუსიის მიერ. ყველა გერმანული სამთავროს ფაქტობრივად გაერთიანებით და გერმანიის იმპერიის შექმნით. აი ამის შემდეგ უკვე ნიჩეს დამოკიდებულება გერმანიისადმი რადიკალურად იცვლება. ნიჩე ხდება ფაქტობრივად, ახალზე ტერმინი რო ვეხმაროთ, ოიკოფობი, მას ძოლს გერმანია, გერმანიის ის სახელმწიფო, რომელსაც სათავეში უდგას რაიხსკანცლერი ბისმარკი. სხვა შორის ეს გამოიხატა კიდევაც მის ერთ მიძღვნაში, საკუთარი უკანასკნელი თხზულება, გამოქვეყნებული უკანასკნელი თხზულება ეკე ჰომო, ეს არის მისი ერთგვარი ავტობიოგრაფია, არატიპიური, თუმცა ამ წიგს ნიჩემ წინ წაუძღვარა ასეთი ტიპის მიძღვნა რაიხსკანცლერ ბისმარკს ჩემი მისდამი სიძულვილის აღსანიშნავად. ეს ცენზურამ არ დაუშვა და ამ მიძღვნის გარეშე გამოქვეყნდა ეკე ჰომო. ამავე დროს უკვე მოგვიანებით გვიანდელი პერიოდის თხზულებებში ის ლაპარაკობს აგრეთვე, მას შემოაქვს ესეთი ტერმინი ბლონდებესტიენ, ნიშნავს ქერატმიან მხეცებს. ქერატმიანი მხეცები არიან სწორედ გერმანელები, ევროპელები ზოგადად, ის მაღალი რასა, როგორც ისინი საკუთარ თავს უწოდებენ ნიჩეს აზრით, და სწორედ აი ამ მაღალ რასაში, რომელსაც დიდი პრეტენზიები აქვს იყოს ბრძანებელი მთელ სამყაროზე, სხვა არაფერი შეინიშნება გარდა ამ ქერატმიანი მხეცებისა. ნიჩეს კრიტიკა ყოველივე გერმანულისა დმი და გერმანული სახელმწიფოებრიობისადმი განსაკუთრებით მძაფრდება მას შემდეგ, რაც ნიჩეს გაუუარეს და ურთიერთობა რიხარდ ვაგნერთან. ეს არის უშუალოდ დაკავშირებული ბაიროითის ფესტივალის დაარსებასთან. ბაიროითის ფესტივალი არის რიხარდ ვაგნერის მიერ დაარსებული ქალაქ ბაიროითში მისივე გეგმით და მისივე ნახაზებით აგებულ ოპერაში, სადაც მხოლოდ ვაგნერის ნაწარმო მოვებები სრულდებოდა წელიწადში ერთხელ, და სწორედ აი ამ ფესტივალისთვის იქნა აგებული ეს ვაგნერის ოპერა ბაიროითში. და როდესაც ნიჩე დაინახა, რომ ვაგნერი გარდა იქ ცა თვითონ გერმანელ ნაციონალისტად, რომელმაც ირგვლივ შემოიკრიბა სრულიად ვულგარული მდიდარი ფულიანი ხალხი, რომლებსაც არაფერი ხელოვნების და მუსიკის არ გაეგებოდათ, და ვაგნერში სწორედ აი ამ გერმანულ ნაციონალიზმს და შოვინიზმს ხედავდნენ და ამით იყვნენ აღთავანებული სწორედ აი ამ პოლიტიკურ ფონზე, რომ გერმანია უკვე იმპერიაა და აცხადებს პრეტენზიას მსოფლიო ბატონობაზე. ეს ნიჩესთვის ამაზრზენი იყო, ის ბრალზდებს ვაგნერს ანტისემიტიზმში, ბრალზდებს მას ხელოვნების ღალატში და აი ამ ვულგარული მდიდარი, მაგრამ ვულგარული ადამიანების მსახურად ქცევაში ადანაშაულებს მას. და ამის შემდეგ ნიჩეს ურთიერთობა ვაგნერთან რადიკალურად იცვლება, ბოლოს სულ გაწყვეტამდე მიდის და უკანასკნელ წელს თავისი ცნობიერ წელს, ასე რომ ვთქვათ, 1888 წელს ნიჩე ორ თხზულებასაც წერს ვაგნერის საწინააღმდეგოდ.
აი ამ ფონზე ხდება სწორედ ნიცშეში ანტიგერმანული აფექტის გაძლიერებაც და ამ მოვლენასთან ვაგნერის ვაგნერთან და ვაგნერის ფიგურასთან არის დაკავშირებული გარდა კიდევ პოლიტიკური ცვლილებებისა რომელიც ამ დროს გერმანიაში და ზოგადად ევროპაში ხორციელდება და მიმდინარეობს ნიცშე მას შემდეგ რაც ის პენსიონერი გახდა ანუ საკმაოდ ახალგაზრდა 34 წლის ასაკში მისი ჯანმრთელობა დღითი დღე უარესდება მაგრამ ეს არ აისახება მის შემოქმედებით მის შემოქმედებაზე რამდენადაც რაოდენმძიმე პერიოდებიც არ უნდა ქონოდა მას ჯანმრთელობის მხრივ ის ფაქტობრივად ყოველ იმ მომენტში როდესაც მას ატანადი ტკივილები აქვს და შეუძლია წერა და აზროვნება ის აგრძელებს მუშაობას აი უბრალოდ რო თვალი გადავავლოთ მის თავარ თუ ყველაზე ცნობილ თხზულებებს 1873-76 წლებში იქნება მისი საკმაოდ მოზრდილი 4-ნაწილიანი თხზულება არათანადროული განაზრებანი 1878 წელს ასევე 2-ნაწილიანი 2-ტომეული თხზულება ადამიანური ერთობა ადამიანური ეს თხზულება შედგება ფრაგმენტებისა და აფორიზმებისგან და ფაქტობრივად აქ უკვე ოფიციალურად ასე ვთქვათ გაფორმდა და დაიბადა ნიცშეს წერის და ფილოსოფოსობის სტილი შემდგომში გამოსარჩევი არის ცისკრის ვარსკვლავი და მხიარული მეცნიერება ესეც არის 1802-ვე წიგნი დაიწერა და გამოქვეყნდა 1880 წელს 1882-85 წლებში იწერება და ქვეყნდება ესე იტყოდა ზარათუსტრა ესე იტყოდა ზარათუსტრა რომელიც საკმაოდ გახმაურებული თხზულება ნიცშესი მისი წერა ნიცშემ დაიწყო ამ თავისი უშედეგო სასიყვარულო ურთიერთობის დამთავრების შემდეგ ლუანდრეა სალომესთან პირველი ნაწილი მან დროის საკმაოდ წარმოუდგენლად მოკლე ვადებში დაწერა მოგვიანებით მას ის უკვე აღმოჩნდა საკმაოდ ბევრი სირთულის წინაშე ეს უკავშირდება უკვე არა მის ჯანმრთელობას არამედ პირველ რიგში მის ეკონომიურ მდგომარეობას რაც გამოწვეული იყო იმითაც რომ ნიცშე პენსიონერი იყო მაგრამ მისი შემოქმედებითი წარუმატებლობა ამში გულისხმობ რომ ნიცშეს თხზულებების არანაირი რეაქცია არ მოყვებოდა არ იწერებოდა არც ერთი რეცენზია და ის ფაქტობრივად მთლიანად იგნორირებული იყო კაც ფილოსოფიური თუ ინტელექტუალური წრეების მხრიდან და ეს აისახებოდა მის მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაზეც ზარათუსტრას მეოთხე ნაწილი იძულებული იყო რომ საკუთარი პენსიის დანაზოგით დაეფინანსებინა და მან შეძლო მხოლოდ 40 ეგზემპლარის დაბეჭდა მისმა გამომცემელმაც კი უარი თქვა ნიცშეს თხზულებების გამოქვეყნებაზე მიუხედავად ამისა ერთი წლის შემდეგ ან 1886 წელს გამოსცემს ის სიკეთისა და ბოროტების მიღმა თავის ასევე ძალიან ცნობილ თხზულებას ხოლო 1887 წელს მორალის გენეალოგიისათვის აი ეს თხზულება უკვე აღმოჩნდა ასე ვთქვათ ნიცშეს აღიარებისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი თუმცა ესეც გარკვეულ შემთხვევითობებს უკავშირდება კერძოდ დანიელი ავტორის გეორგ ბრანდესის სახელს რომელიც ძალიან პოპულარული ევროპელი ინტელექტუალი იყო და ამასთანავე ცნობილი იმით რომ ფაქტობრივად ეს პიროვნება ქმნიდა მოდას ინტელექტუალურ მოდას ევროპაში მან წაიკითხა ნიცშეს თხზულებები 1887 წლის ბოლოს მან კოპენჰაგენში გააკეთა კიდევაც თავისი პირველი მოხსენება ნიცშეს შესახებ და სადაც მან გააცხადა რომ ნიცშე არის იმავე რანგის ბუმბერაზე ფილოსოფოსი როგორიც პლატონი, არისტოტელე, კანტი და ჰეგელი. ეს იყო უზარმაზარი აღიარება ნიცშესი და აქედან მოყოლებული მისი ცხოვრება ფაქტობრივად რადიკალურად იცვლება ნიცშესადმი დამოკიდებულებაც ის ხდება ძალიან
ელვისის რაფით ხდება პოპულარული და მოდური ავტორი, გამომცემლები ცდილობენ რომ უზარმაზარი ტირაჟებით გამოსცენ მისი თხრულებების სრულიკრებული, ითარგმნება უკვე პირველად ფრანგულ ენაზე ითარგმნა მისი თხრულებები, შემდგომში სხვა ყველა ევროპულ ენაზე, რუსულ ენაზე და ის უკვე იმდენად პოპულარული ხდება დროის ძალიან მოკლე მონაკვეთში, რომ გარკვეულ სირთულეებსაც კი უქმნის თავად ნიცშეს მისი საკუთარი პოპულარობა. ეს რომ არ არის, ვთქვათ, გადაჭარბებული აზრი, შეგვიძლია დავინახოთ მის უკანასკნელ გამოქვეყნებულ თხზულებაში ეკე ჰომო, რომელსაც როგორც უკვე ვთქვით, ეს არის მისი ერთგვარი ავტობიოგრაფია, იქ მიმოიხილავს საკუთარ თხზულებებს და საუბრობს საკუთარ თავზეც, საკმაოდ უცნაური ფორმით. ის მაგალითად ამბობს, რომ მე არ ვარ ადამიანი, მე ვარ ნაღმი, რომელიც ფეთქდება, თქვენ ვერ შექმნით ჩემგან ახალ კერპს, თქვენ ვერ შექმნით ჩემგან რელიგიის დამფუძნებელს. ანუ ის ხედავს იმ საფრთხეს, რომელიც მის პოპულარობას და აღიარებას შეიძლება მოყვეს და ეს მასში იწვევს ზიზღს. ეს აფიქრებს მას იმ საფრთხეზეც, რომ ამით შეიძლება დაიწყოს მისი ნააზრევის და მისი ფილოსოფიის გაყალბება და გავულგარულება. კიდევ ერთი მისი ბიოგრაფიული დეტალი რომ გავიხსენოთ, ეს უკავშირდება ნიცშეს დას, ელიზაბეთ ნიცშეს, ელიზაბეთ ფერსტერ ნიცშეს. ფერსტერი არის მისი მეუღლის გვარი, ნიცშეს სიძე, ასე ვთქვათ, იყო გერმანელი ნაციონალისტი და ანტისემიტი და ისინი ცდილობდნენ ხელში ჩაეგდოთ უკვე ნიცშე, ჯერ კიდევ ნიცშეს არათუ სიცოცხლის, არამედ ცნობიერებაზე ყოფნის პერიოდში ხელში ჩაეგდოთ მისი ნაწარმოებები და გამოეყენებინათ გერმანული ნაციონალიზმისათვის და ჩაეყენებინათ გერმანული ნაციონალიზმის სამსახურში, რაც მათ თქვათ ნიცშეს სიცოცხლეში ვერ მოახერხეს, მაგრამ გაახორციელეს საკმაოდ წარმატებით ნიცშეს ჯერ ცნობიერების დაკარგვისა და შემდგომ გარდაცვალების შემდეგ. ელიზაბეთ ფერსტერ ნიცშე არის ნიცშეს ბოლო თხზულების გამომქვეყნებელი, ამ ბოლო თხზულებას ეწოდა ძალაუფლების ნება, Der Wille zur Macht გერმანულად. არსებობს ნიცშეს ჩანაწერები, სადაც ის საუბრობს, რომ მუშაობს ასეთ თხზულებაზე, Der Wille zur Macht, ანუ ძალაუფლების ნება, მაგრამ ვთქვათ, ცალკე სადღაც ესე დარჩენილი ხელნაწერები იმის, რომ აი ეს სწორედ ეს ფრაგმენტები და ეს ნაწერები მიეკუთვნებოდა ამ თხზულებას, არ არსებობს. ეს წიგნი შეაკოწიწა სწორედ ელიზაბეთ ფერსტერ ნიცშემ და გამოსცა უკვე ნიცშეს გარდაცვალების შემდეგ და ეს საფუძვლად დაედო შემდგომში ნიცშეს მასიურ გაყალბებას, მის მითვისებას გერმანელი ნაციონალისტების, შემდგომში გერმანელი ნაციონალ-სოციალისტების და ფაშისტების მხრიდან. ის მათ ცადე ეს რომ ნიცშე გამოეყენებინათ ერთ-ერთ წინასწარმეტყველ გერმანული ნაციონალ-სოციალიზმისა, რამაც საკმაოდ გაართულა ნიცშეს საკითხვა და მიღება შემდგომში უკვე მოგვიანებით მისი გარდაცვალების შემდეგ. მაგრამ სამ გარდაცვალებას და მისი სიკვდილის შემდგომ პერიოდს შევეხებოდეთ, გასახსენებელია ბოლო წელი მისი ცნობიერებაზე ყოფნის, ეს არის 1898 წელი, საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ეს ხუთ თხზულებას წერს, აქედან ორი არის ვაგნერის წინააღმდეგ მიმართული, ამავე დროს იწერება კერპების დაისი მისი თხზულება, იწერება ანტიქრისტე ან ანტიქრისტიანი, რამ რთული არის ამ თხზულების სათაურის ზუსტი თარგმნის მოცემა, რამდენადაც გერმანულში სიტყვა ანტიქრისტ ნიშნავს როგორც ანტიქრისტეს, ასევე ანტიქრისტიანს. და მისი ეს ფილოსოფიური ავტობიოგრაფია ეკე ჰომო მეხუთე, ამის შემდეგ 1898 წლის ბოლოს ნიცშეს მდგომარეობა სულ უფრო და უფრო ჯანმრთელობის თვალსაზრისით უარესდება. ერთ-ერთ წერილში, რომელიც მას გაუგზავნა გეორგ ბრანდესმა,
მისმა აღმომჩენმა და მთავარმა პოპულარიზატორმა ბრანდესი წერდა ნიცშეს, რომ მე თქვენ აღმოგაჩინეთ. ამაზე ნიცშე პასუხობს საკმაოდ ცნობილი წერილით: თქვენ წერთ, რომ მე აღმომაჩინეთ, ეს არ ყოფილა დიდი ჯადოქრობა, ახლა თქვენი მთავარი ამოცანაა დამკარგოთ. და ხელსაწერს როგორც ჯვარცმული.